გენეტიკა ქართველთა გენეტიკა ეს არის უცხოური სიტყვა ასე უხმობენ მას და ეს თანამედროვე გაგებით და ძველი ქართული გაგებით ვაჟკაცური გაგებით ამას ქვია ქართული ჯიში აი უცხოეროთ რო ქვია გენეტიკა ქართულად ქვია ჯიში რომელი ჯობია მარიამ ჯიში ჯობია აბარა ჩვენ გაგიგიათ ასეთი სადღეგრძელო რო იციან ქართველებმა შენ ჯიშ-ჯილახს გაუმარჯოსო აი ეს არის ფესვებისა და მოდ გენეტიკის სადღეგრძელო თანამედროვე გაგები და ეს გენეტიკა იცით რომ ბავშვებო ასეთი ახალი ბოლო წლებში შეისწავლეს დნმ-ის ანალიზი ქვია დნმ-ის ანალიზი რა არის იცი აუღებენ ადამიანს სისხლს ან აიღებენ ერთ-ერთ მას ან რაღაცას და დაადგენენ ყველაფერს შენ შესახებ რამდენი 1000 წლის წინ გაჩნდა შენი მოდგმის პირველი კაცი რომელ წელს დაფუძნდა რომელ კუთხეში წამოვიდა მთელი შენი მოდგმა ამას დღეს ადგენენ თავისუფლად ანუ რომელ ჯგუფს მიაკუთვნები გენეტიკურად ანუ დნმ-ის ანალიზი ადგენს მთელ შენ გენეტიკურ კოდს ეს რამოდენიმე წლის წინ სოფლიოში მცხოვრებ ყველა ადამიანს აუღეს სისხლი და ანგარიშეს და დაადგინეს ეს ყველაფერი და ამაზე უნდა გესაუბროთ დღეს. ანუ ასე იწერება დნმ ესე იწერება დნმ-ის ანალიზი. ახლა უყურეთ რა არის ეს დნმ. დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა, ესეთი რაღაც რთული სიტყვაა, მეცნიერული მედიცინის სიტყვა, ჩვენ ამის დამახსოვრება არ გვჭირდება. ანუ დ ამას ნიშნავს ნ რაღაცას ნიშნავს შემოკლებით დნმ ანუ დნმ ასე ქვია. ეხლა ეს რა არის? მაკრომოლეკულა ანუ მოლეკულა ადამიანის შიგნით არსებული მოლეკულა რომელიც უზრუნველყოფს ცოცხალი ორგანიზმის განვითარებისა და ფუნქციონირების გენეტიკური პროგრამის შენახვას თაობიდან თაობაზე გადაცემას და რეალიზებას. ესე იგი, შეიძლება 1000 წლისა იყოს შენი გენეტიკური კოდი, შეიძლება იყოს 5000 წლის და შეიძლება 8000 და 9000 წლის იყოს. აი ესეთი. ეხლა პირველ ყოფილი ბავშვებო, წიგნებში რო გიწერიათ, ის არის სრული მტკნარი სიცრუე. არასწორია ეგ ჩემო საყვარელო. რო ამბობენ რომ მაიმუნები ესე იყვნენ, ნენელა სწორდებიან. ეგენი ტყუილია. პირველ ყოფილი რამე ეს პირველი ყოფილი ვინ იყო ვინ მეტყვის პირველ ყოფილი ადამი შეიძლება ადამიანზე ლამაზი კაცი დაბადებულიყო აბა ვინ მეტყვის რატო იქნებოდა ადამი და ევა ყველაზე ლამაზები აბა რა და მას დაცემა არ ქონდათ ცოდვა არ ქონდათ შეიძლება იმაზე ლამაზი და იმაზე ჭკვიანი კაცი ყოფილიყო შეიძლება და შეიძლება ევაზე ლამაზი ხალი არსებობდეს, როგორი სილამაზის კონკურსიც გინდა ჩაატაროს. ყველა დროის ყველაზე ლამაზი ხალი ვინ გახდება? ევა გახდება, რა თქმა უნდა. მიხვდით? აი ჩვენ კიდე გვატყუებენ რომ თვითონ მაიმუნებით მოკუზულები დადიოდნენ, რაღაც რო შეხედო, გული გაგისკდება, ზიას და ზეზვას რო შეხედო, შეიძლება გული წაგივიდეს. და თან მაგის მოდგმა ხართო გვეუნებიან და აბა შეხედე ახლა ამას რა ემჩნევა ზიას და ზეზვას რა თქმა უნდა. ამიტომ დაივიწყეთ ეს პირველ ყოფილები და რაღაცები, რასაც კი ჩემო საყვარელო. აბა მასე რო ყოფილიყო, ღმერთი არ დაგვიწერდა მაშინ ბიბლიაში მაგას? ღმერთმა კი დაგვიწერა, რომ სამოთხეში ცხოვრობდნენ ადამი და ევა, ნეტარად ცხოვრობდნენ ბედნიერად და მერე დაეცნენ და მერე მოხვდნენ უკვე დედამიწაზე. გასაგებია? ახლა დნმ რთული ბუნებრივი ნაერთია. იგი მრავალი ნუკლეოტინის ჯაჭვისგან შედგება. ოდნავ დახვეული ორმაგი სპირალია, რომელსაც ყველა ცოცხალი ორგანიზმის უჯრედები შეიცავს. დნმ-ის თითოეული უბანი განსაზღვრულ გენს შეესაბამება. ის მნიშვნელოვან როლს ასრულებს გენეტიკური ინფორმაციის გადაცემაში. ანუ უყურე ახლა სიტყვაზე კი გავიდა 2000-5000 წელი, ხო, შენი მოდგმიდან. მაგრამ ეს გენეტიკური კოდი ისეთი რამეა, რაც იყო შენს წინაპარში, იგივეა შენში. მიხვდით როგორი რამეა? ახლა რა ფორმით გამოამჟღავნებ და გამოხატავ ეს უკვე შენს აღზრდაზეა, როგორ აღზარდეს,
შენ რა როგორ მოიქეცი ერთგულად და პატიოსნად იშრომე და იწვალე თუ იზარმაცე როგორ განავითარე ეს შენზეა, მაგრამ ის გენეტიკური კოდი ყველა ქართველში არის, რაც ჩვენი მამა-პაპა ატარებდა. გასაგებია? ეხლა უყურეთ ამას იმდენ როგორი ის აქვს, იცით? რამხელა ინფორმაციის ტევადობა შეუძლია ამ დნმ-ს. მაგალითათო, ერთი ჩაის კოვზი, ხო, აი რომ ამოვიღოთ ერთი ჩაის კოვზი დნმ-ი, რომ ამოვიღოთო. ამ დნმ-ში არსებული ინსტრუქცია საკმარისი იქნება ერთი ჩაის კოვზიო, რომ 350 ჯერ მეტი ადამიანის შესაქმნელად ვიდრე დღეს დღეს დედამიწაზე ცხოვრობს. ხო ცხოვრობს 7-დან 8 მილიარდამდე. ეს 8 მილიარდი რო გაამრავლო 350-ზეო, გაამრავლო. აი იმდენი ადამიანის შექმნა შესაძლებელი ერთი კოვზი დნმ-ით. მიხვდით რამხელა კატასტროფულ ციფრებზე გავდივართ? ხო, ეხლა უყურე. დღეს მცხოვრები, ხო, 1 გრამი არის ძალიან მცირე, აი უმცირესი. 1 გრამ დნმ-ს იმდენივე ინფორმაციის შენახვა შეუძლიაო, რამდენიცო დისკები რო არის, CD დისკს რო ეძახიან, იქ ხო უამრავი ინფორმაცია ეტევა, ხო, შეგიძლია ტექსტებს თუ შეიყვან და ფოტოებს, იქ დატიო, რა ვიცი, 1000 ფოტო და ტექსტები ხო უამრავი, 10,000. ხო და რამდენიცო ეტევაო, ტრილიონ ცალ CD დისკზეო. უფრო კარგად რო გაიგოთ და კარგად აღიქვათ რა ხდება ადამიანის შიგნით, მე თქვენ ვიდეო მოგიმზადეთ. და ეს ვიდეო დაგანახებთ, რა არის დნმ-ი, როგორ ტრიალებს შიგნით რეები ხდება, რო იცოდეთ თქვენ შიგნით. აი ეს არის ჩვენი ჯიში და გენეტიკა. გვინდა თუ არ გვინდა ის ადამიანს მოყვება. მიხვდით? ანუ ნახეთ ახლა როგორ ციცოცხლა შენმა დიდმა წინაპარმა, პაპის პაპამ, იმის პაპამ, მოღალატეურად იცოცხლა, მოღალატეული ჯიში გაქვს, ვაშკაცურად იბრძოლა, ვაშკაცური ჯიში გაქვს. მართლმადიდებლები იყვნენ, მიდრეკილება გაქვს ღვთის სიყვარულთან, იყვნენ წარმართები და უღმერთოები, ვერ იტან შენს ტაძარს და ცუდად ხდები როშ. აი ეს არის მთელი გენეტიკა, მიხვდი? არ იკარგება არაფერი საერთოდ. ცუდი გააკეთა, ცუდად აისახა, კარგი გააკეთა, კარგი აისახა. გვინდა თუ არ გვინდა, აი ეს გენეტიკური კოდი ყველა ადამიანში ჩვენში ცოცხლობს. ეხლა მე გაჩვენებთ უფრო კარგად რომ მიხვდეთ. დნმ-ის მოლეკულა რო წარმოვიდგინოთ არის ასეთი დახვეული სპირალი, უფრო კარგად რო აღიქვათ, ეს კიბე რო წარმოიდგინოთ, ესეთი საფეხურებით, რომ ავიღოთ, მოვკიდოთ ზედა და ქვედა ბოლოებში ხელი და ერთმანეთის აი საწინააღმდეგო მხარეს რომ დავატყოთ, აი დავგრიხოთ, აი რო წარმოიდგინოთ, ეს არის ასე ერთმანეთზე დახვეული ორი სპირალი. They are matched to the DNA letter by letter to copy the gene. აკეთა მხარე თუ არის ადენინი, იქით იქნება აუცილებლად თიმინი და ანალოგიოდ გუანინი ყოველს უწყვილდება ციტოზის. მაგას მეგონი დაახლოებით გასაგებია. This mRNA strand acts as a template for protein synthesis. This fiber is then looped and coiled yet again. გეტყვით რომ ადამიანში არის 6 მილიარდი ასეთი წყვილი. დნმ-ის რადიუსი არის 1 ნანომეტრი. რომ წარმოიდგინეთ დნმ-ის მოლეკულა რა დონეზე მცირე უნდა იყოს და შემდეგ რა დონეზე უნდა დაეხვეს, რომ მივიღოთ ქრომოსომა, რომელშიც ეს 100 მილიონი აზოტოვანი წყვილი არის შიგით მოთავსებული. Leading finally to the familiar shapes known as chromosomes. The DNA to be copied enters the production line from bottom left, a section at a time. The end result is 2 new DNA molecules. დედისეულ ჭაჭვზე აიგება ორი შვილეული დნმ-ი. და აი მივიღებთ ასეთ ორ შვილეულ ჭაჭვს, რომელსაც თუ დავაკვირდებით არის აბსოლუტურად ერთი და იგივე, ეს არის დნმ-ი და ასეთი მექანიზმით ხდება გენეტიკური მასალის გადაცემა მშობლიდან შთამომავლობას. Are sequences of 3 bases.
Then the ribosome subunit moves along the mRNA in 5' to 3' direction. Each of the 20 amino acids shown as small red tips. The code for each amino acid is read off the RNA. ასეთი მეთოდებით ხდება ჩვენი ასე ვთქვათ გენეტიკური მასალის შენახვა და შემდეგი თაობისთვის გადაცემა. მე გავაგზავნე ჩემი სინჯი სპეციალურ დაწესებულებაში, ინსტიტუციაში, რომელიც გენეტიკას სწავლობს და იქიდან მომივიდა, რომ ჩემი გენეტიკური კოდი არის აი ეს. და იგი წარმოიქმნა 9600 წლის წინ. ეს ვარ მე. ანუ გენეტიკური მე. ჩემნაირები საქართველოში 1000-ობითა. მამის კოდი არის აი ეს. და იგი შეიქმნა გაჩნდა 11700 წლის წინ. მე, ანუ ჩვენ და ჩვენ გენეტიკურ მამას აი ეს ნაწილი საერთო გვაქვს. ხოლო აი ეს მუტაცია ახალი გაჩენილია მამასთან შედარებით და იგი გაჩნდა 9600 წლის წინ. ჩვენი საერთო წინაპრის კოდი არის აი ეს და იგი მეორდება შემდეგ ყველა შემდგომ გენეტიკურ თაობაში. აი ასე. და ყოველ ახალ თაობაზე ჩვენი კოტეს გენეტიკური ბაბუის კოდს ემატებოდა ახალი მუტაცია. ანუ ახალი ცვლილება ჩნდებოდა გენში, რომელიც მის შემდგომ თაობებს გადაეცემოდა. 300 წლის შემდეგ მოხდა ახალი მუტაცია გენში და იმის მერე გაჩნდნენ ადამიანები, რომელსაც აი ეს მუტაცია გააჩნიათ. მათ უკვე 2900 წლის შემდეგ 15400 წელს კიდე შეეძინათ პირობით ვთქვათ ვაჟი, რომელსაც გაუჩნდა ახალი მუტაცია. აი ეს არის კოტეს გენეტიკური კოდი. 9600 წლის წინ კოტეს გენეტიკურ ვაჟს შეეძინა ორი ვაჟი. ეს და აი ეს. შემდეგ 6800 წლის წინ კოტეს ამ ვაჟს შეეძინა ორი ვაჟი. აი ეს და აი ეს. შვილების და მომდევნო თაობების აი ეს ნაწილი დღეს მთლიანად უმეტესწილად ცხოვრობს კოლხეთში, აღმოსავლეთ საქართველოში, ოსეთში და ჩეჩნეთში. აქ იყო კოტე, აი აქ სადღაც რიონის ხეობაში, დასავლეთ საქართველოში, კოლხეთში ცხოვრობდა. მისი ერთ-ერთი შტო გავრცელდა შემდეგ აჭარისკენ და უფრო შორსაც წავიდა ლაზეთში. მეორე შტო გადმოსახლდა აღმოსავლეთ საქართველოში და აქედან ორად გაიყო. ერთი ნაწილი წავიდა კახეთისკენ, მეორე ნაწილი კი გადავიდა ჩილო-კავკასიაში და დასახლდა ოსეთსა და ჩეჩნეთში და ინგუშეთშიც. გასული დაახლოებით 10-15000 წლის განმავლობაში კოტეს მოდმამ პრაქტიკულად მთელ კავკასიაში მოიკიდა ფეხი, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ერთი რამ, რომ კოტეს მოდმის ხალხი კავკასიის გარდა სხვაგან არ გვხვდება. უკვე ჩატარებული გენეტიკური ტესტების მიხედვით კოტეს სამომავლობის გვარები ეს არის რაფავა, წითლაური, ფანოზიშვილი, ფაილოძე, გვალია, ანდრიაძე, მიქელაძე, ახვლედიანი, მიქაბერიძე, ქორთუა, კორძაია, თეთროაშვილი, წილიკიშვილი, ბიჭინაშვილი, თეთრაული, გუგუშვილი, ბატიაშვილი, კაკობავა, ქისტაური, ნაკაიძე და შეიძლება კიდევ ბევრი სხვაც, რომლის ჯერ გენეტიკური ტესტირება არ ჩატარებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ საშუალება აქვს ადამიანს ფინანსური და მატერიალური, ჩაიტაროს გენეტიკური ტესტი, რომ გამდიდრდეს ქართველების მოდგმის შესახებ ინფორმაცია. ეხლა მინდა გითხრათ კოტეზე რო ლაპარაკობ და რა კოტე არის და ვინ არის ეს კოტე. მოკლედ ჭიათურაში ერთ-ერთ გამოქვაბულს ასე ეძახდნენ კოტეს გამოქვაბული. იცით? ვინმე თუ იცი, ჭიათურაში აი იქ ხო გამოქვაბულები ბევრი არის. ხო და რა მოხდა, იცი, ბავშვებს უთამაშიათ თურმე იქ. და ამ ბავშვებმა ნახეს რაღაცა ცოტა საინტერესო რაღაცები. დაუძახეს თავის უფროსს, ეს უფროსები მოვიდნენ, აინახეს რომ აშკარად რაღაც დიდი
ძველი საფლავი ნახეს. მოვიდა კომისია, გაათხარეს, ნახეს და მართლაც აღმოჩნდა მონადირის ჩონჩხი. აღმოჩნდა ძველი, ნახეთ 9600 წლის წინანდელი. ნუ და გადაგზავნეს უცხოეთში და მოვიდა პასუხი. ხო და ვინაიდან მონადირის ფორმა და რაღაცები ქონდა სანადირო ისინი დაარქვეს რომ ხალხი თურმე გადმოცემით ამ მღვიმეს ოდითგან აი სიტყვით გადმოცემით ეძახდნენ კოტეს მღვიმეს. ვინაიდან კოტეს მღვიმე ერქვა დაარქვეს ამ ჩონჩხს კოტე, პირობითი სახელია კოტე და აი ეს დასკვნა კოტეზე გაკეთდა რა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძველი იმ გვარების წინაპარი, რომელიც იყო ჩამოთვლილი. აი ახლა უყურე შენ გვარზე რო გააკეთებ, ხო საყვარელო. თუ ის გენეტიკური კოდი დაფიქსირდა, შენც იმ სიაში შეგიყვანენ. თუ არა და სხვა სიები არის იქა და აი ესე დგინდება ეს ყველაფერი. ახლა უყურეთ გენეტიკურმა კვლევამ აჩვენა რომ ქართველი ხალხი ხო ამ ყველაფერს ასეთი მეცნიერი არის, მეცნიერი გიორგი ანდრიაძე. აი ამ მეცნიერულ კვლევას გიორგი ანდრიაძე წარმოგვიდგენს მინდა გითხრათ. ახლა გენეტიკურმა კვლევამ აჩვენა რომ ქართველი ხალხი არის შუმერულ ქალდეური წარმოშობისა. გახსოვთ თქვენ წინაზე რო ვისაუბრეთ ქალდეველებზე. აი ყველაზე ძველი ცივილიზაციის ხალხი დღეს მსოფლიოში ითვლება როგორც გითხარით შუმერები და ქალდეველები. აი ამ გენეტიკურმა ანალიზმა დადო უკვე ფაქტობრივად მონაცემი ეს სოფლიო კვლევებზე ვიძახი, იმიტომ რომ საქართველოში ამის ლაბორატორია არ აქვს, ვერ ვიკვლევთ. უცხოელების კვლევის შედეგებია. დაადო რომ ქართველები ყოფილად შუმერულ ქალდეული. გახსოვთ ჩვენ სიმბოლოებზე რო ვისაუბრეთ, შუმერულ ქალდეულ. ეხლა გენეტიკურმაც იგივე ესე იგი მონაცემები დადო. აი მეცნიერი, ეს სხვა მეცნიერია. ის სხვა მეცნიერების კვლევებია. ახლა ურარტუ გახსოვთ ვისაუბრეთ ურარტუზე. ურარტუ მართლაც უძველესი წინარე ქართული სახელმწიფო, ანუ ქართველების წირო იყვნენო, აი ეს არის. წინარე ქართული რასა არა მხოლოდ იქ დაიბადა, სადაც ახლა ვცხოვრობთ, არამედ კავკასიონიდან გაცილებით სამხრეთით იყო შეფენილი. აი შუა მდინარეთი, ქალდეა, მე ამაზე წინაზე გესაუბრეთ. ქალდეის ურიიდან ნახეთ ახლა რა მოხდა. ქალდეა კასპიისა და შავი ზღვის შუაში არის ეს შუა მდინარეთი, ამ ადგილებს ეძახიან, ხო და ქალდეველი იყო მამა აბრაამი. იცით მამა აბრაამი, გაგიგიათ, ხო? ეხლა მინდა ვინც არ იცის, მინდა მოგიყვეთ მამა აბრაამზე. ეს განსაკუთრებით შეიყვარა ღმერთმა ეს კაცი. აი განსაკუთრებით. იყო ღვთის განსაკუთრებული მორჩილი. მას შვილი დიდი ხანი არ აძლეოდა და ასაკიანი იყო უკვე რომ მისცა ვაჟი. ისაკი დაარქვა, ისააკი და ერთხელაც იცით რა უთხრა უფალმა? უფალმა ხო კანონები დაგვიდო, ცნებებში წერია რომ ყველა ძალიან უფალი უნდა გვიყვარდეს. ხო და მინდა რომ გამოგცადო, აბა გიყვარს თუ არა უფალი ყველაზე ძალიანო, აბრაამს უთხრა ღმერთმა. და თუო გინდაო რომ ესე იგი დამისაბუთო ეგო, წაიყვანე შენი ერთადერთი ვაჟიო და მსხვერპლად ეგ შემომწირე მეო. მსხვერპლად აყავდათ ზევით, თაში აყავდათ, იქ სამსხვერპლო იყო საგანგებოდ გაკეთებული, იქ ცეცხლი უნდა დაენთოთ, იყო ქვა, სადაც წაიყვანდნენ ამ მსხვერპლს, ძირითადად მიყავდათ ცხვარი, ხბო და რაღაცა, იმას დაკლავდნენ, სისხლს გამოადენდნენ და ეს იყო მსხვერპლის შეწირვა. ხო და შენი შვილი შემომწირეო და დაგიჯერებ რომ ღმერთი გიყვარს ყველა ძალიან. როგორია, ჯერ ისედაც გვიან შეეძინა, ერთადერთი ვაჟი ყავს. აი სადაც თქვენი ასაკის ბიჭი და მოკლედ უთხრა რომ უნდა შეასრულოს რაქნას. უთხრა რომ შვილო მივდივართო სამსხვერპლოზეო და წამოიღეს ახლა ეს რაც საჭირო იყო იქ ცოტა ისინი წაიღეს შეშა რაღაცა რა სჭირდებოდა რა. ხო და გზაში შვილმა უთხრა მამაო ეს ყველაფერი კი მიგვაქვსო, მაგრამ იქ ვინ უნდა შევწიროთო, რა უნდა შევწიროთო, რო არაფერი მიყვავსო. ხო არ დაგჭა რამეოში. არა შვილო, არა, იქო გეტყვი რო ავალთო. და შვილი თვითონ მიხვდა. იხდი? და იმდენად დიდი რწმენა ქონდათ, რომ კაცი ნერვიულობს, ახლა შვილს როგორ უთხრას, შენ უნდა დაკლა იქაო. ხო და დავით თვალში მოაგდა ბავშვი, აღარ არის ეძახი, სადახარო. აქა ვარ მამაო და გახედა და სამსხვერპლოზე თვითონ დაწოლილა ეს ბიჭი.
მოდი მამაო და არ მინდა დაბმაო შენ არ ინერვიულო მე წინააღმდეგობას არ გაგიწევ შენ შეასრულე რაც ღმერთმა გითხრაო ანუ დამკალიო რა ხო და ახლა გაუკვირდა იმიტომ ასეთი პატარა იყო და როგორი ძლიერი რწმენა ქონდა იცი რატო ქონდა რწმენა ძლიერი სული ხო უკვდავი და დაუსრულებელია მე აქ თუ მოკლავდა რა დამთავრდებოდა მისი სიცოცხლე გააგრძელებდა თუ ღმერთმა ეგინება და ასე უთხრა ესე იგი ხო რა თქმა უნდა მე გაცილებით უკეთეს ადგილას წაიყვანდა იმიტომ ღმერთი რასაც გეუბნება თუ ასრულებ ხო და დაუჭირდა მაგრამ აიღო დანადა რო უნდა დაერტყა უკვე ბოლო მომენტში აი აქ დაუჭირა ხელი ღმერთმა ასეთ ადამიანს და მაშინ უთხრა რომ შენ ვინ ყოფილხარო რა შენ მართლა გამოოცე შენი რწმენით ესე იგი ნამდვილად მზად იყო რომ შეესრულებინა ეს და რა თქმა უნდა შვილი დაუტოვა უფალმა და აი ყველა დროის ყველაზე მორჩილ და ყველაზე დიდ მამამთავრად აკურთხა ა ブラ ამი ანუ ქრისტე იესო ქრისტე რო დაიბადა მამა ა ブラ ამის წიაღიდან გენეტიკური კოდიდან დაიბადა ეხლა უყურეთ ყველაზე საინტერესო რა არის ასე წერია რომ ქალდეველი იყო მამა ა ブラ ამი ანუ ღმერთისთვის ასეთი რჩეული და ასე საგანგებოდ ნაკურთხი მამა ა ブラ ამი მინდა გითხრათ ასევე ერთადერთია სამება ვისაც სახში გამოეცხადა სახში სამება მოუვიდა იცით მამა ძედა სულიწმიდა სამი მოვიდნენ სახში და ეს ისეთი კეთილი იყო ყველა სუფრას უშლიდა ვინც გინდა მაგარი ცოლი ყავდა უყარდა თავის ცოლი სარა და სარას უთხრა აბა სტუმრები მოგვიდნენ გაშალეს უფრაო და დაკლეს იქ ჭვარი გაუმზადეს სუფრა და სამნი ერთნაირების ხედან ხო და ჯერ ვერ მიხვდა ვინ იყო მასთან ისაუბრეს რაღაცები და რომ წავიდნენ მერე მიხვდა რომ ღმერთი იყო მასთან ანუ ისეთი კეთილი და ისეთი მადლიანი კაცი იყო რომ ღმერთი სტუმრობდა მის სახლს მერე ყველაფერი უკვე მიხვდა ხო და ნახეთ ახლა ღმერთი ავალებს ა ブラ ამს შენ უნდა ეხლაო ეს მიწა დატოვო შუამდინარეთის მიწა ქალდეა და უნდა შექმნა ახალი საღვთო ქვეყანაო იერუსალიმი ასე დაარსა ა ブラ ამს იერუსალიმი მანამდე კი არ იყო და სადაც უფალმა უთხრა აიღო თავისი ვარგი ყველაფერი თავისი ცოლშვილი წაიყვანა და სადაც უფალმა აი აქ დააფუძნა სადაც ახლა არის იერუსალიმი და მამა ა ブラ ამმა ასე დაარსა ქალაქი იერუსალიმი ნიხდით რომელიც კიდევ მეორე მამა ა ブラ ამი არის ქალდეველი ეხლა უყურეთ თუ ჩვენი მეცნიერები ამბობენ რომ ჩვენ ქალდეველები ვართ რა გამოდის ბავშვებო რომ ჩვენი წინაპარია მამა ა ブラ ამი ანუ ქართულ გენეტიკას აქვს დაფუძნებული და დაარსებული იერუსალიმის ქალაქი 56 წლამდე აი ამ წიგნით ისწავლებოდა საქართველოს სკოლებში საქართველოს ისტორია აიგრძალოს დამალეთ დაწვით სხვას ხელწუდომა აი ამ წერლისადმი არ ქონდა ამიტომ იყო გრიფით სრულიად საიდუმლო ეხლა ივანე ცოცხალი არ არის სიმოჯანაშია 47 წლის ასაკში გარდაიცვალა დარჩენილია ნიკო ბერძენიშვილი არის ისტორიის ინსტიტუტის დირექტორი და იქ წერია დაიჭირეთ ნიკო ბერძენიშვილი ინდოევროპიელი ბერძნები იპყრობენ ქვეყანას სადაც ცხოვრობენ პელაზგები ანუ პროტოქართველები გამოდის რომ შენახარ წინარე ბერძნული წინარე რომაული და წინარე ეგვიპტური კულტურა აი ბიბლიაში ვაწყდებით მამა ა ブラ ამი დიახ ქალდეველი ქალაქი ურიდან მეუღლე ბავშვებო მამა ა ブラ ამიდან დაწყებული მარიამით დიდება სახელს მისეს დამთავრებული ქალდეվել ხეთელი არა თუ მარტო აი ეს ურთიერთობა არამედ საფლავსაც ერთად იღებენ და ერთად საფლავდებიან ქალდეվել ხეთელები ეს ქალდეველები და ხეთელები ჩემო ბატონო ქალაქი ური ქალაქი ურთა ქალაქი ერიდუ ლაგაზი ურეკი სოფელი ქალდეა გვარი ქალდანი ხეთა და ასე უკვე გაიხსნა ყველაფერი და თალმუდში ამოვიკითხე გიორგი ისეთი რა შოკის მომგვრელი და რა იყო ეს ებრაელების ღმერთი იაჰვე ეუბნება ებრაელობას თუ გინდათო რომ მე გავიგო ჩემმა ანგელოზებმა ანუ ღმერთის ანგელოზებმა არიციან ესენა ქალდეურ ენაზე ილოცეთ და მომართეთ რა თქმა უნდა დაიმალებოდა ეს ყოველივე გიორგი აი ამის მატარებელი გენეტიურად ანუ ქართულად გენეტიკა ბერძნულია ქართულად ჯიში ქვია ჯიში ვართ ჩვენ ქართველები
აი მიდიხარ იქამდე, რასაც უფალი ქვია, რასაც მამა იესოს ვეძახით ჩვენ, დიდება სახელს მისას, ძე აბრამისა და დავითისა. მარიამ ღვთისმშობლის წარმომავლობა, ბაგრატიონები ხო ამბობენ, დავითიანი. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ებრაელები არიან. არა ბატონო ჩემი. გენეტიური მდგომარეობა დავითისა და ბაგრატოვანთა არის ერთი, ისევე როგორც სამეფო გენეტიური ხაზი აქვს მარიამ ღვთისმშობლის. თუ კი რამოდენიმე ხნისი გამოვაქვეყნე ამის შესახებ, თუ კი ამას კარგად დაუგვირდებით, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ბაგრატოვანები და მარიამ ღვთისმშობელი ერთი გენეტიური ხაზის მატარებლები არიან. ბოლო ამოსუნ თქვას, როდესაც იესომ თქვა ელი ელი ლამა საბაქთარ, ეს იყო ბატონებო და ქართველებო, ეს იყო პროტოქართული ენა. ხმამომაღლოთ და ქართველთა გასაგონად. გიორგი ნახე სად მიდის ეს ყოველივე, რამას როცა გაყვები? ანუ იესოს ენა. იესო ლაპარაკობდა იესო ლაპარაკობდა ქალდეურად, მაგრამ როდესაც ესაუბრება მოციქულებს, მათე მარკოზი, ლუკა, იოან კანონიკური დიახ. მაშინ არამეულად საუბრობს, მაგრამ როდესაც გასაკეთებელი აქვს რაღაც ისეთი, ეშმაკები უნდა განდევნოს, მამას უნდა დაელაპარაკოს, უნდა გააცოცხლოს, მაშინ სხვა ენაზე აი ის ენა არის, ზუსტად ის ენა, რასაც ქალდეული ენა ქვია. საარქივო მასალაში პოულობთ 1650 წელია. იმერეთის მეფე თხოვს რუსეთის იმპერატორს, რომ დიპლომატიური ურთიერთობა ჩამო, იმიტომ რომ შეაწუხა ოსმალომ. და ჩამოდიან საქართველოში დიპლომატები, ელჩები, რომლებიც ერთი წელი იყვნენ აქ. ესენი წერენ ამას გია მერე ყველაფერს და ამ ელჩებში ერთ-ერთი არის სასულიერო პირი. დაახლოებით 80 ფურცელია, იმიტომ რომ მეფეს რუსეთის იმპერატორს უნდა მისწერონ რა ნახე როგორ იყო რანა და ნუ აკეთებენ ანგარიშს უწერენ. აი აქ ვაწყდებით ახალგაზრდებო რაღაც საოცარ ამბავს და რას. ნუ ეხლა ყველაფერს როგორ აცვია იმერეთის მეფეს მაშინ როგორ არის გელათი როგორ არის მოწყობილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქუთათელ გაენათელი სტუმრად გაყვება ამ დიპლომატებს და ათვალიერებინებს გელათს. აქ არის საოცრება ახალგაზრდებო. გელათში ძალიან ბევრი სიწმინდეებია, იქ უბრალოდ მე შევაჩერე ყურადღება და თქვენი ყურადღებაც, იმიტომ რომ მარიამ ღვთისმშობელის კბილი 7 წლის ასაკში რომ ამოიღო. თმები და რძე მარიამ ღვთისმშობელისა. აქ ყველაზე ნიშანდობლივად ყურადღება მისაქცევი არის თმები და რატომ პირველად გაიგონებს სოფლიო საზოგადოება ამას ქართველებო. რუსულად ხო წერია ძველ კირილიცაზე. შეხედე რა წერია. Власи, которые терзала при распятии Господни. Რას ნიშნავს ახლა ეს ბავშვებო? როდესაც დიდება სახელს მისას იესო გააკრეს, მარიამ ღვთისმშობელმა, როგორც დედამ, თმები დაიგლიჯა. თმათა გლეჯა გიორგი, აი ეს ფენომენი ქართველთა გარდა არავის არ აქვს ბავშვებო იცოდეთ ეს. ნახევარი საათია საჭირო რომ მარიამ ღვთისმშობელის ლათინურად ვიტყვი გენეტიკა და ქართველთა გენეტიკა დადგინდეს. სად არის დღეს ეს თმა და კბილი? თმა ვისაც აქვს, იმან ძალიან კარგად იცის გენეტიკა მარიამ ღვთისმშობელის. მოპარულია ეს თმა? აღარ არის, საქართველოში არ არის. რუსეთში რო ეს არ არის დანამდვილებით ვიცი, იმიტომ რომ ამას გამოიყენებდა სტალინი თუ ასე შემდეგ და სად შეიძლება იყოს? მე ვფიქრობ, ხამომაღლოთ ვამბობ ამას, რომ უნდა ინახებოდეს ვატიკანში. უნდა იმალებოდეს ვატიკანში. და რატომ მალავენ? რატომ მალავენ და აი ხა როგორ თქვა, ერთომ აპატე. იმიტომ მალავენ რომ მაშინ გაირკვევა უკვე ნახევარ საათში, კაცო. ტუტენხამონის გენეტიკა არის დადგენილი. ოქრო რომელიც ფარაონებს აქვთ გიორგი. დიახ. აი რამაზ გახოკიძე შეგიძლიათ მოიწვიოთ, დიახ. უწყინვალი სპეციალისტი და პარალელურად მისმა ფრანგმა კოლეგამ და ოქროს აქვთ ვისება, რომ გეუბნება მე მეგრელი ვარ, გურული ვარ თუ აჭარელი ვარ თუ სვანი ვარ. ოქროს ეს ვისება. დიახ. ფარაონების ოქრო აღმოჩნდა კოლხური. ეს ჩვენ ხო არ გამოგვიგვლევია. ჩვენ ქართველებს ხო არ მიგვიღიათ მონაწილეობა. ჩვენ დადგენ ასევე ტუტენხამონის დნმ-თან დაკავშირებით. აი ეს თმები, გიორგი, მომენტალურად გაირკვევა უკვე მარიამ ღვთისმშობლის გენეტიური ხაზი. მიხთი რა მოხდება? გესმით ქართველებო თქვენ? ამაზე დიდი სიხარული შეიძლება გიორგი რამე კონდეს ერთს, რომ დედა ღვთისა გენეტიურად არის პირდაპირ მამამაღლოდ გეუბნებით. დედა ღვთისა არის პროტოქართული, ანუ ქართული წარმომავლობისა. არავით არის სამეცნიერო აქ არ არის. ეს არის პირდაპირ გეუბნებით, ეს არის
საღვთო ინფორმაცია და არა სამეცნიერო კვლევაზეება. უფრო კარგად რო გაიგოთ და კარგად აღიქვათ რა ხდება ადამიანის შიგნით, მე თქვენ ვიდეო მოგიმზადეთ. და ეს ვიდეო დაგანახებთ რა არის დნმ-ი, როგორ ტრიალებს შიგნით რეები ხდება, რო იცოდეთ თქვენ შიგნით. აი ეს არის ჩვენი ჯიში და გენეტიკა. გვინდა თუ არ გვინდა ის ადამიანს მოყვება. მიხვდით? ანუ ნახეთ ახლა როგორც იცოცხლა შენმა დიდმა წინაპარმა, პაპის პაპამ, იმის პაპამ, მოღალატეურად იცოცხლა, მოღალატეული ჯიში გაქვს, ვაშკაცურად იბრძოლა, ვაშკაცური ჯიში გაქვს. მართლმადიდებლები იყვნენ, მიდრეკილება გაქვს ღვთის სიყვარულთან, იყვნენ წარმართები და უღმერთოები, ვერ იტან შენს ტაძარს და ცუდად ხდები როშ. აი ეს არის მთელი გენეტიკა, მიხვდი? არ იკარგება არაფერი საერთოდ. ცუდი გააკეთა, ცუდად აისახა, კარგი გააკეთა, კარგი აისახა. გვინდა თუ არ გვინდა, აი ეს გენეტიკური კოდი ყველა ადამიანში ჩვენში ცოცხლობს. ეხლა მე გაჩვენებთ უფრო კარგად რომ მიხვდეთ, რეები ხდება ადამიანში შიგნით. ზღვის დონიდან 4200 მეტრზე გამოუკვეთავთ ჩვენს წინაპრებს ბეთლემის გამოქვაბული. გადმოცემით ის წმინდა გიორგის საბრძანებელია. ქართლის ცხოვრება გვამცნევს, რომ იქ ინახებოდა უფლის აკვანი, მამა აბრაამის კარავი და სხვა დიდი სიწმინდეები. (1948 წლის 7 იანვარს ბეთლემის მღვიმეში შესულ ქართველ მთავსულელებს ეს სიწმინდეები აღარ დახვედრიათ. მღვიმეში შემორჩენილი მღვიმის კარი და 5.5 მეტრის სიგრძის ჯაჭვი, რომლითაც გამოქვაბულში ადიოდნენ მლოცველნი, ახლა სტეფანწმინდის მუზეუმში ინახება. ბახუშტი ბატონიშვილის ცნობით, ყინვარის კლდესა შინა არიან ქვაბნი გამოკვეთილნი ფრიად მაღალსა და უწოდებენ ბეთლემსა. გარნა საჭირო დასავალი არს, რამე თუ არს ჯაჭვი რკინისა, გადმოკიდებული ქვაბიდან და მით აღვლენ. იტყვიან უფლის აკვანს ამუნ და აბრაამის კარავსა, დგომსა უსვეტოდ, უსაბლოდ და სხვათაცა საკვირველთა. ბეთლემის გამოქვაბულის ქვემოთ, კლდის ძირში, მდებარეობდა წმინდა ნინოს მიერ დაარსებული მონასტერი, რომელიც ნიაღვრებს დაუქცევია. სიწმინდის მოყვარე, უაღრესად მმარხველი და სასწაულთ მოქმედი ღირსი იოსებ ხუცესი უდიდესი პატივით სარგებლობდა მთელ სხევსა და სრულიად საქართველოში. დავით ბატონიშვილი ერთ ისტორიულ აღწერისას, ხევის აღწერისას ამბობს, რომ მღვდელი იოსები წმინდაო, კრძალული და მმარხველი არისო. ესე იგი, აი ამ სამი სიტყვით არის შეფასებული მისი მოღვაწეობა. მამა იოსები დაახლოებული იყო სამეფო კარზე. იგი ქართლ კახეთის მეფე ერეკლესა და სხვა ქართველ პატრიოტებთან ერთად აქტიურად იღუწოდა ქვეყნის გაერთიანებისა და ეკლესიის სიმტკიცისათვის. იოსებ მოხევე გვარად სუჯაშვილი ყოფილა. სწორედ მას ჩამოუტანია აბრაამის კარვის ნაწილი ერეკლე მეორისთვის და მიურთმევია როგორც უდიდესი სიწმინდე. იოანე ბაგრატიონის მითითებით, მე-18 საუკუნეში იოსებ მოხევე, მღვდელი, ესენნებითა ღვთისათა აღვიდა მყინვარსა მთასაშინა, კაცთაგან შეუვალსა. და იხილა მუნ კარავი და აკვანი აბრაამისა მამამთავრისა, რომელ ჯერეთაც არ ვინახსრულარს მთასა მას, და მოართო მეფესა ირაკლის ნაჭერი კარვისა მის.